მოგესალმო ბიტტია ჯეზე ცნობილი ოჯახის რძლის მოდის ბლოგერ ნანუკა გუდავაძის და ანი გუდავაძე ნანუკაზე ადრე გათხოვდა და დის ქორწილს ორსული ესწრებოდა. მისი მეუღლე ბიზნესმენი ნიკა ფიცხელაურია. მამამთილი კი რამდენიმე თვის წინ სუსის უფროსის მოადგილედ დაინიშნა. შენგელი ფიცხელაური მანამდე მაშინდელი შინაგან საქმეთა მინისტრის გიორგი გახარიას მრჩეველი იყო. შენგელი ფიცხელაური ძალოვან უწყებაში ჯერ კიდევ საბჭოთა პერიოდში 1976 წლიდან სხვადასხვა თანამდებობაზე მუშაობდა. დეკლარაციის მიხედვით ფიცხელაური და მისი მეუღლე ფლობენ არაერთ უძრავ ქონებას, სახლს, მიწას და ბინებს. ამავე დეკლარაციის მიხედვით სუსის უფროსის მოადგილემ და მისმა ცოლმა შვილს საჩუქრად გადასცეს 15, 100 და 20,000 ამერიკული დოლარის ღირებულების უძრავი ქონება. ფიცხელაურს გენერალ-მაიორის წოდება აქვს და დაჯილდოებულია ღირსების ორდენით. რაც შეეხება ანი გუდავაძეს, გოგონებს ახალგაზრდა დედა ჰყავთ. მას ვაკეში ერთ-ერთი ძვირადღირებული სალონი აქვს, რომლის მენეჯერიც ანია. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.